პრეზიდენტი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატს წარადგენს. პირდაპირ ეთერში ვრთავთ პრეზიდენტის სასახლეს. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, საქართველოს პარლამენტის წევრებო, მივესალმები აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს და საბჭოს წევრებს, პატივცემულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე დასამტკიცებლად უმაღლეს საბჭოს ბატონი სულხან თამაზაშვილის კანდიდატურა წარუდგინე. აღნიშნული გადაწყვეტილება აჭარის უმაღლეს საბჭოში წარდგენილ პოლიტიკურ სუბიექტებთან კონსულტაციისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანახელმოწერის საფუძველზე მივიღე. ბატონი სულხან თამაზაშვილი გახლავთ პოლიციის პოლკოვნიკი, მას შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, მათ შორის ის უწყების სხვადასხვა დეპარტამენტში ხელმძღვანელ პოზიციებს იკავებდა, სადაც ღირსეულად და წარმატებით უძღვებოდა დაკისრებულ მოვალეობებს. სწორედ ამიტომ ბატონ სულხანს მიღებული აქვს არაერთი დამსახურებული ჯილდო. კანონიერებისა და მართლწესრიგის გამტკიცების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ახლო წარსულში ის შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა ხელმძღვანელ პირებთან ერთად ღირსების ორდენით დავაჯილდოვე. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ბატონი სულხან თამაზაშვილი აჭარის რეგიონშია დაბადებული და გაზრდილი. შესაბამისად, ის კარგად იცნობს აჭარის მხარეს. დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი სულხანი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის პოზიციაზეც ისეთივე წარმატებული იქნება, როგორც ის წლების განმავლობაში ძალოვან სისტემაში მუშაობის დროს იყო. ბატონ სულხანს უსურვებ წარმატებებს, მას და მის გუნდს ჩემი, როგორც საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან სრული თანადგომა და მხარდაჭერა ექნება. აქვე მსურს მადლობა გადაუხადო ბატონ თორნიკე რიჟვაძეს, აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე მრავალწლიანი ნაყოფიერი შრომისთვის და ასევე უსურვებ წარმატებას მას მომავალ საქმიანობაში. დიდი მადლობა, ეხლა ვთხოვ ბატონ პრემიერ-მინისტრს ორი სიტყვით მოგმართოს. მოგესალმებით, ბატონო პრეზიდენტო, მივესალმები პარლამენტის წევრებს, მივესალმები აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს წევრებს, მოგესალმებით თითოეულ თქვენგანს, მივესალმები ბატონ სულხანს. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ თორნიკე რიჟვაძეს, 7 წლის განმავლობაში ის ემსახურებოდა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას, ამ უმნიშვნელოვანეს მხარეს ჩვენი ქვეყნის და ძალიან ბევრი რამ გაკეთდა აჭარისთვის გასული წლების განმავლობაში, გახორციელდა უმნიშვნელოვანესი პროექტები, პროგრამები იმისათვის, რომ განვითარდეს ეს უმნიშვნელოვანესი მხარე, ულამაზესი მხარე ჩვენი ქვეყნის და რა თქმა უნდა ამ საქმეს სჭირდება ღირსეული გაგრძელება. მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ პრეზიდენტს, ჩვენ მცირე დროში მოგვიწია კონსულტაციების გავლა კანდიდატურის შერჩევასთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ წარმოგიდგენთ დღეს ძალიან ღირსეულ კანდიდატს ბატონ სულხან თამაზაშვილს, რომელსაც მრავალი წლის განმავლობაში აქვს საქმიანობა განხორციელებული ძალიან მნიშვნელოვან სტრუქტურაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, წლების მანძილზე ღირსეულად ემსახურებოდა ჩვენს სახელმწიფოს, ჩვენს ქვეყანას. ის არის აჭარელი, აჭარაში დაბადებული და გაზრდილი და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისი საქმიანობა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე. მას აქვს ყველა თვისება, მას აქვს გამოცდილება, სათანადო ჩვევები, უნარჩვევები იმისათვის, რომ სათანადოდ წარმართოს ის საქმიანობა, რომელიც დაკავშირებულია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განვითარებასთან. არის ძალიან ბევრი გამოწვევა ჩვენს წინაშე და დარწმუნებული ვარ, რომ ამ გამოწვევებს საუკეთესოდ გაართმევს თავს სწორედ ბატონი სულხან თამაზაშვილი. მას მინდა უსურვო ძალიან დიდი წარმატებები მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე. დიდი მადლობა. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ბატონო პრემიერო, ბატონო პრეზიდენტო.
მადლობა ნდობისთვის. ეს არის პასუხისმგებლობა და ეს პასუხისმგებლობა ჩემთვის ამძაფრებს უფრო ის გარემოება, რომ მე ვარ სწორედ ამ კუთხის შვილი. მე დავიბადე, გავიზარდე აჭარაში. ჩემს მეხსიერებაში ყველაზე კარგი თუ რამე მახსენდება, ალბათ სწორედ ამ წლებს უკავშირდება. და მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ მე ჩემი ალბათ მრავალწლიანი გამოცდილება საჯარო სამსახურში მექნება შესაძლებლობა, რომ მოვახმარო ჩემ ხალხს და ჩემს რესპუბლიკას. დიდი მადლობა. მადლობთ.